Studenta საზაფხულო დასაქმების პროექტი პროექტში მოხვედრის სურვილ სტუდენტთათვის დღეს ხელახალი რეგისტრაცია ჩატარდა. რეგისტრაციის პროცესი 9 საათზე დაიწყო და 20 წუთში დასრულდა. ამ ხნის განმავლობაში საზაფხულო სამუშაოებზე დასაქმების სურვილი 1500 სტუდენტი დარეგისტრირდა. Სტუდენტთა ნაწილი კვლავ გამოთქვამს, რომ უნივერსიტეტების თვითმმართველობებში პროგრამაში მოსახვედრას ზიები წინასწარ შედგა. Studenta საზაფხულო დასაქმების პროექტში ხელახალ რეგისტრაციას დღეს ახალი პრეტენზიები და ბრალდებები მოჰყვა. Სტუდენტთა ნაწილმა რეგისტრაციის გავლა ვერ შეძლო და ისევ გამოთქვა ეჭვი, რომ დასაქმების პროექტისთვის უნივერსიტეტის თვითმმართველობებში სიები წინასწარ დგება. Დასაქმების პროგრამაში რეგისტრაციის პროცესს სტუდენტები სპორტულ რბოლას ადარებენ. მეორე ჯერ ვცდილობ, რომ ფირთხების რბოლაში ბრჭყალებში მონაწილეობა მივიღო და დავრეგისტრირდე Summer Jobs-ის პროგრამაში, რომელსაც განათლების სამინისტრო გთავაზობდა, მაგრამ მეორეჯერაც ჩემი ცდილობა წარუმატებელი აღმოჩნდა. Studenta დასაქმების საზაფხულო პროგრამის ირგვლივ არსებულ ეჭვებსა და ბრალდებებს კიდევ ერთი შეემატა. Გაზეთ რეზონანსთან საუბარში ანონიმური წყარო აცხადებს, რომ შვილის ამ პროგრამით დასაქმებას ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორები შეჰპირდნენ. Სამი დღის წინ მეზობელმა ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორმა დამირეკა. მითხრა, რომ ჩემ შვილს ერთი თვით დაასაქმებდა, ანუ საზაფხულო დასაქმებაზეა ლაპარაკი. ხუთას ლარს გადავუხდითო, რომ თქვა სააკაშვილმა. ოღონდ როცა დაგირეკავთ, ჩვენს მიერ ორგანიზებულ შეხვედრებზე უნდა მოვიდესო. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ამბობენ, რომ რეზონანსში მოყვანილი ფაქტი დანაშაულის ნიშნებს შეიცავს და მასზე ძიება უნდა დაიწყოს. ყველა შემთხვევაში ეს კანონის ფარგლებს ცდება ასეთი ვალდებულება, რომ სანაცვლოდ ჩაერთვებით და შესაბამისად ამის სანაცვლოდ თქვენ დამატებით ვალდებულებები გექნება. დასაქმების მასშტაბური პროგრამა საქართველოში პირველი არ არის. მსგავსი პროექტები ბოლო 6 წლის განმავლობაში ყველა არჩევნების წინ ტარდება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამის დირექტორი ნინა ხატისკაცი ფიქრობს, რომ ამ წამოწყების მთავარი მიზანი ამ მრჩევლების გულის მოგებაა. იხარჯება მილიონობით ლარი და ეს პროგრამა ხორციელდება რატომღაც არჩევნებამდე ორი თვით ადრე. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს პროექტი სწორედ საარჩევნოთ ამომრჩევლ წინას არჩევნოთ ამომრჩევლის გულის მოგებას უფრო უკავშირდება. არის თუ არა ფარული პოლიტიკური რეკლამა სამარჯობის პროგრამის ლოგო, რომელიც ძალიან გავს ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ციფრ 5 და როგორ შეიძლება დასაბუთდეს ერთჯერადი დასაქმების აქციის ეფექტიანობა გრძელვადიან პერსპექტივაში. ამ შეკითხვებზე პასუხისგაცემა განათლების სამინისტროში არის სურვეს.